საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ვლადო ვარძევაშვილი თავისუფალ და ბერძნულ რომაული სტილით მოჭიდავე და ახალგაზრდული ნაკრების წევრებს შეხვდა და მათ წარმატება მიუღწია. ბუქარესტში გამართულ მსოფლიოს ჩემპიონატზე საქართველოს ნაკრებმა ჯამში 10 მედალი მოიპოვა. ბერძნულ რომაული სტილით მოჭიდავეთა შორის ჩემპიონები რევაზ ნადერეიშვილი და შოთა გოგისვანიძე გახდნენ. თავისუფალ სტილით მოჭიდავეთა შორის კი ოქროს მედლების მოპოვება ვლადიმერ ხინჩიგაშვილმა და დავით მარსაკიშვილმა მოახერხეს. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ინიციატივით გამარჯვებულ სპორტსმენებს და სამწვრთნელო შტაბს წლის ბოლოს სოლიდური ფულადი პრემიები გადაეცემათ. ყველაზე მეტად გამიჭირდა რუს სპორტსმენთან. თან ფინალური ერთაბრძოლა იყო, ეგაც თვითონ ფსიქოლოგიური დატვირთვა ფინალური ბრძოლა, ისედაც რომ რუსი სპორტსმენი იყო, მოგეხსენებათ რუსები არიან მაინც თავისუფალ ჭიდაობაში წამყვანი ქვეყანა არის ჭიდაობაში. შედაგსველედებული ჩემპიონობას ნაღვრად აღვლედებული. აქ მათი წალით გახდნენ, მოხდა ეს როგორც გახდნენ ჩემპიონი. მოხარულა რუს საქართველოს სახელით. ეს იყო უპრეცედენტო მედლების რაოდენობა, როგორც ჩემპიონების, ასევე პრიზიორების. და ვფიქრობ, რომ არის იმის პერსპექტივა და იმის სტიმული თვითონ გუნდში და ჩვენთანაც, რომ მომავალი ამ სახეობას აქვს, მომავალში უფრო კარგად გამოვალთ. ეს არის ზუსტად იმის დამსახურება, რომ ჩვენ გარკვეული მიდგომების შევცვალეთ, პროგრამების შევცვალეთ, ვარჯიშის მეთოდიკა შევცვალეთ სპორტსმენებს. და ამან გაამართლა, მე იმედი მაქვს ამ სპორტსმენებიდან ძალიან მალე ღირსეულები ძირითად ნაკრებს ჩაანაცვლებენ სხვადასხვა სპორტსმენებს. ორი უკვე გადაწყვეტილი არის, რომ ძირითად ნაკრებში ეროვნულ ნაკრებში ავიყვანონ.